ასე მიტოვებულ სახლებს და სოფლებს საქართველოში ბევრს ნახავ. იცლება მთა, მაღალმთიან რაიონებში დარჩენილებს კი ზამთრის გადატანა სულ უფრო უჭირთ. საქართველოს მასშტაბით 260-მდე სოფელია, სადაც 1, 2 ან მაქსიმუმ 10 ადამიანი ცხოვრობს. 223 სოფელი კი სრულად დაცლილია. მართალი მარტო არ მოაპირდა შეგები კვერცხი საავტომობილო. მე რაღაც ვუძეს შობლი მყარ და დაგუფული. იმათ იმას გავარ რა. დასაფრაუზე. საკუთარი ხელით მამასთან ერთად აშენებულ სახლში სააღდგომოდ კვერცხი ტარიელ თაზიაშვილმა რუსეთის სამხედრო აგრესიის შემდეგ პირველად შეღება. სოფელი ზარდიანტკარი, რომელიც ერთდროს ოსებისა და ქართველების მშვიდობიანი თანაცხოვრებით გამოირჩეოდა, ნასოფლარად რუსულმა ოკუპაციამ აქცია. 66 წლის ტარიელი ჯერ პირველია, ვინც ამ დრომდე ნატყვიერ სახლში დაბრუნება გადაწყვიტა. მე და მამა შემოვაშენთ რა. აი კედელი უყვის იქ, მარტო კედელი იყო და მე დაანშენ მე გავაკეთე ეს რა. აი კრიშა და ამისი. მაგრამ 2000 რა უმ დაიწყობ და ჩვენ აქვს ხორეთ. ამ სახში რა. ყველაფერი კარგად ქონდა აწყობილი ამ. შემდეგ რომ დაიწყო ომი, იმ შემდეგ დავწავედით მე მეატოვეთ რა. იო, აი ჯარი სამსე იყო, რუსი ჯარი ესე რა, შემოსულები. და იმ შემდეგ რა ესე გახდა. ყველაფერი წაღებული რა. საზოგადოებას და ჩემი სახლი ბოლო სახლია რა და ჩემი სეითოსები საოცეთია და ის პოსტი აქვე ახლორი რუსების პოსტი. ია ჩემი და მამაშემი ძე ოსები იყვნენ. და აქ ამ იმასაც შეიძლება ცხილას რეიონში აქ ახლო რა. და სესომი დაიწყო 10 წელი გავიდა მაშინ და არ მინახიეს ნაცები. ერთხელში მისმოსვლა არ აგვაქვს რა. ჩაკეტილი არ იყო ის რა. არ გიშვებია. რთულია ნაცასო რა ნახავ რა. ხოზნედია რა. აქ დაიბადა გავიზარა და არ მინდა რომ მეატყვეს ეს რა. ადგილი და იმდო მოვიდი ხრა. აქ ვაპირებ მოსვლას რომ ვიცხოვრა ხრა. თუ გავაგზავნო ცხოვრება პოლონეთს. ერთი თვე რა საქავარი ნაკუთებს მოხანი ის რომ დავამშევ რა, რომ მოსავალი მოიყვანო. რა და გვიჭირს ეს რა ეს რა. აი ეს ვაზი არის 60 წელს შაყრი რა. და ზოგი გახმა, ზოგი მასკანტა მინდა ეს განვაახლო რა. აი ესე რა იჯიში. кайჯიში არის რა. ეს ნენ ვაზის ამყნები არის. წარე ზის ვამყურებ მილას რა. რომ მე გამოვიყვანო და მე რჩა აქ შევანსო. ვიდა შვილი არის ცხოვრობს. ხო მაგის სახლის გაუსაზლისია. და გორში ცხოვრობს რა ეს. დატოვა სოფელი რა. ძნელია რა რითი ცხოვრობს აბა. ძნელია მგაკეთება ხოსორი რა. აი არც შემოსავალი გაქვს არც არაფერი რა. და ზანს ძინ ვერ გავაკეთებ რა ვიტყვი რა. ბაღები გაგიხმა. ხო რა არც შემოსავალი არაფერი გვაქვს რა ეს. მაგრამ აინც უნდა დაბრუნდეთ. კი, აი ეს. დენენ დავეწყობთ აბა. ვინოს ნერგებს შავყრით რაღაცას და რაღაცა იქნება რა. სოფელი სახლების, სახლები მობინადრეების, გარდაცვლილები ჭირისუფლის გარეშე აგვისტოს ომის შემდეგ დარჩა. ხურვალეთში მცხოვრებ დათა პაპას საოკუპაციო ხასიათით დარჩენილების ერთადერთ ჭირისუფლად ხშირად ახსენებენ. ოკუპანტები მავთულ ხლართების მიღმა მყოფ შვილებს, მშობლების, ძმებს დების საფლავებზე გასვლის საშუალებასაც არ აძლევენ. ასეა უკვე 10 წელია. იქით და არის ჩემი იქით და აკეთ საცავართ შობლები როგორ არ მახსენდება ახლა არ დაახსენდება ადამიანს რომ ის მაზე რა ქიან საფლავზე ვერ მივიდა ძმაი ვერ მივიდა საფლავზე როგავა ყველა მიცალებული და შენდობა შეტყვითა
მარა მივა არ მივა მე აღარ ვიცი. როცა გარდაიცვალა შემინდა ესე. მაშინ ისე ვერ შევედით. დაცვა გამოვიდა მან და სადაც იმათ მისადგა პოსტისაც არის და სადაც ჩვენი. და იქიდან შემიყვანეს დაცვით. შემიყვანეს და ავესწარი დაგძალვანე რა. როგორც ძმაი დამლოცეს რა და რად დალოცეო რამდენიმე ერთი 100 ადამიანი მაინც წამოდგა ფეხს. რო რატო დალოცე ქართველი. და ვისაც არ გინდა თო დაუყვირა მერე ჩემ დიშვილმა. აბი ახლა დაქი და ასეთია დაგინახოთ ახავ და მერე ბოდიში მოიხადა და დასხეს ისე. ცხინვალში. ზღუდერი ხიან. სასაფლაოა იქ არის დასაფლავება. საფლავზე გასვლას ვერ ახერხებ. არა, კაცო, როგორ ხარ? ვინაგიშებს? არ როგორ შევხარ თორე? მან საზღვარზე ეღო შეგობილია სულა. ეკლიანი ვერ თულით. თითო ადგილასაც პატარა კარიბები დატოვილი. ზოგ ადგილასა რო ისინი დადიან. იმათი სამხედრო აღარში მის შემდეგ აღარ მიუსრულოთ. დიშილიებია ჩემი. მე ვერ შევდივარ ისინი ვერ გამოდიან. შეიძლება ნახავი რომ სადღაცაც ახლოს მიხვიდე მაგრამ ამარამ ვინ მიგიშვებს ახლო. 78 სამარ მე-19-ში. სულა ქავცხორო. აი დავიბადე და ქავცხორო. ама фандуреби царе бачас хумбия ай чи кидер да ина хон гау мартия ту кидер да ичон срола ომის შედეგად იძულებით საცხოვრებლის შეცვლა საქართველოს მოსახლეობის 7% მოუხდა. დაახლოებით 270,000 ადამიანს. სახლებისა და დასახლებების დატოვების სულ სხვა მიზეზი იყო საქართველოს სხვა რეგიონებში. უმუშევრობის, უპერსპექტივობის, სიდუხჭირისა თუ ქალაქში დასახლების შედეგად სოფლები გათითოკაცდა. საქართველოში 260 სოფელია, სადაც 10 მოსახლეზე ნაკლები ცხოვრობს. 223 სოფელი კი სრულად დაცლილია. მოსახლეობის აღწერებს შორის პერიოდში 2002-2014 წლებში სოფელში მოსახლეობის კლებამ თითქმის 24% შეადგინა. შიდა მიგრაცია ყველაზე საგრძნობი აღმოჩნდა რაჭა-ლეჩხუმის, ქვემო სვანეთის და სამეგრელო ზემო სვანეთის რეგიონებში. ასე დარჩა გელა ცეცაძე მთელ სოფელში მარტო უკვე 20 წელია. ეს არის სოფელი ჯოისუბანი. ჯოისუბანი. მე აქ დავიბადე და გავიზარდე. 20 წელი მარტო ვარ სოფელში. ჩემი მოხუცი მშობლები გავდენა და დაიღუპენ მშობლები და თამე ნანა სახლის მიტოვება. დავრჩი მარტო მე. ამუბანში იყო ერთი 4 კომი. დაიღუპენ ისინი. მოხუცები და ახალგაზრდები ქალაქში არიან. სამუშაო არ არის და მეტო იჩლება. იგიდე 8 საათზე ხედავ საქონელს და შემოდის თიბა მამარაგენ შემოდის ზამთარი მოვიტათ იმ საკვებსა და მეგან საქონელს გამოაზამთრებ შეიძლება ადგილი არ არის რომ დიდი მოსავალი არ მოდის ყიდულო არ მაქვს არ დახმარება, მაგრამ არაფერი არ მაქვს. არც პენსია მაქვს. ავედი 5 წელი და ჩეთხელს, ერთ სულ საქონელს და იმით ვიზოგა მიმას. სამსახური იყოს, მუშაობ. არ მეზარება ჭრომ. ქალაქში ვიყავ და მოვბრუნდი, იქაც დაიკეტა. საწარმო, მუხიაში მუშაობდი, რადიო ქარხანაში. რამდენი უნდა ქონდა ჩემოსავალი, რომ აქ იცხოვროთ ისე კარგად, ნორმალურად? 500 მანეთი. 500 ლარი. და რაში გეყოფათ ეს 500 ლარი? ყველაფერი. ფრილს ვიყიდი. ყველაფერში გეყოფა 500 ლარი საფეთში. ქალაქში არ გეყოფა.
მე ისეთი თანხა არა მაქვს რომ რაღაც გავხსნა წარმოება და რომ კონდეს თან გავხსნით მარტოა სოფელში რთულია სანამ შემეძლება ვიშრომენ და რა უნდა ვიქნა რა გეგმა უნდა ვქონდეს თუ შემიწყობს თავრაბაკეთ გავაკეთებ რა თქოს მოსახლეობის სიმცირით პირველ ადგილზე მყოფ რაჭა-ლეჩხუმსა და ქვემო სვანეთში სულ 31,000 კაცი ცხოვრობს. მაღალმთიანი დასახლებების მოსახლეობის ყველაზე მწვავე პრობლემა დაბალი შემოსავლები და უმუშევრობაა. 51%-ის შემოსავლების ძირითადი წყარო პენსია და სახელმწიფო დახმარება. მოსახლეობის მხოლოდ 22%-ია დასაქმებული ანასხაურებად სამუშაოებზე. ოჯახების 35%-ის ყოველთვიური შემოსავალი 250 ლარია. ამ გზით სოფელ გოგოლათში შევდივართ. აქ ერთადერთი ოჯახი ცხოვრობს. დედაშვილს სამთრის ხანგრძლივი მარტოობის შემდეგ მოყოლა უცხოებთანაც არ უჭირთ, როგორ დაიცალა მათი სოფელი მათ თვალწინ. მშობლების სახლია იგი და ცხოვრობთ ახლანჩავთ მე და დედაჩემი. დედა 79-70-ს. უძლებს. 14 წლის იყო ახალი რომ მიიყვანეს, რომ გათხოვდა მის მერე მოყვება. არაფერში არ ყოფნის ე ფული. მარტო წამლებში. ძირითადი ხო რა წამალი, იმიტომ რომ როცა ავათხარ თან პენსიონერი უკვე ეს თავისთავად პრობლემას ქმნის დღევანდელ ცხოვრებაში. მე არის ის, რომ ბევრი რამე უნდა გადადო. სურვილებს შეამოკლებ და რაღაც ნენელა. მაღაზი არ არის და დადის კვირაში ერთი დღე. არის ნისეები შროული. თქვენ ხართ ამ ნისეები შროული? რა თქმა უნდა. ორი ხო გინდა. რძის პროდუქტებს არ ყიდულობ და დანარჩენი აბსოლუტურად ყველაფერი საყიდელი არის. იმიტომ თუ რამე არის და რაც მოდის, აი ბოსტნეული ცოტა რამე, რაც მოდის ის არაფერში არ ყოფნის, იმიტომ რომ სამთრისთვის მარაგი თლიანად უნდა შეივსო, უნდა იყიდო. თიანი სოფელი არის და როგორც ასეთი მეურნეობა რა უნდა შექმნა, რომ მოხვიდე დღეს და დღესვე იარსებო. ამისაც თუ არ იქნა რამე ხელი შეწყობა, რამე ნაირი, ასე არევინ არ მოვა, ვერ მოვა. ის სიმშილი რო შეაწუხებს, რა ქნას იმან და ამისთვის ახალგაზრდა ვერ მოვა და ამნაირ დროს არც უნდა მევიდეს. არსა და არაფერი არ მუშავდება, იმიტომ რომ მუშახელი უნდა. და ვენახი არის თუ რამე არის, ძალიან ცოცოტა. უკვე გადავლილია ყველაფერი დღეს აი შემევიდა. იმიტომ რომ მოხუცები მოკვდნენ, ახალგაზრდები ვერ მოდიან აქ, დრო მევიდნენ, რა უნდა გააკეთონ. და შემოსავალი ხო უნდა რომ ახალგაზრდას უთხრა მოდი რამე შექმენი, სანამ შექმნის რამეს მანამდე ხო უნდა შემოსავალი და ამისთვის არაფერი არ არის საერთოდ. ცოტა არის ახლა განვითარებული, ცოტა ძირითადი იგი ასუნთქებს საქანი ხალხი რომ მოდიან არის მეფუტკრეობა. მაგრამ მეფუტკრეობა იმ დღეში არის რომ აღარ უდგეს იმას ამნაირ ეკოლოგიურად სუფთა ადგილზე აწარმოოს თაფლი. არ არის, არ საღდება. იკაცი რო წამევიდეს თბილისიდან, იშრომოს აგე და მიიყვანოს ნატურალური პროდუქტი, რო შეიტანოს თბილისში და გაყიდოს, იმხელა ფასები არის და იმდენია შემოსული, ასე რომ ვთქვათ, გაფუჭებული თაფლი, ნუ ფარშივი თაფლი, რო შენი ნატურალური თაფლი უკვე კონკურენციას ვეღარ უწევს ფასის მიხედვით.
მარტოობა ქმნის პრობლემას. დითოვლებში მაინც გააქვს იმის განცდა, რომ მაინც მარტოობა განსაკუთრებით ღამე, რომ გამიხედავ არსა ჩუქი და არსა ხმარის მის არაფრის თოვს სხვანაირად მოქმედეს. იმედი მაქვს მეორე დღის, რომ ვიღაცა მოვა შემოგეხმიანება. მაღალმთიან დასახლებათა უმეტესობაში შესამჩნევია მოსახლეობის დაბერება. ყველაზე მაღალი საშუალო ასაკი კი მოსახლეობის დაბერებისა და მიგრაციის გამო რაჭაში დაფიქსირდა. რაჭა-ლეჩხუმსა და ქვემო სვანეთში გარდაცვლილთა რაოდენობა დაბადებულებზე 115% მეტია. დაბერების ერთ-ერთი მთავარი მიზეზი ახალგაზრდა და შრომის უნარიანი მცხოვრებლების მიგრაციაა. ახალგაზრდები უმუშევრობასა და განათლებაზე ხელმისაწვდომობის პრობლემას გაურბიან. ზაფხულის გარდა მრავალძალი ის სოფელია, სადაც სულ ხუთი სული ცხოვრობს. ტაძრის მცველს კი მარტოკაცს მეტსახელად ბეღურას უწახიან. თავად მეტსახელს არ აღიარებს. ჩემი წინაპრები მოძღვრები იყო მუდრები ამ ტაძარში. საუკუნეების მხართარემ არ ყოფილა. ეკლესიის მწველი ბათლომე და რაც ნამდვილ სახელებს ბათლომე. მსახურობ ამ ტაძარში, ტაძრის მსახური ვარ. რასაც დამოულები ყველებს ვაკეთებ და ვასრულებ. სიამოვნებს, სიცოცხლეს მიხანგრძლივებს, რწმენა და ტაძარი მრავალძალი. ცოცხლებს ვაკეთებ, რაც ჩემ ასაკს შეეფერება. დაამუშავე, დათესე, დარგე, მიხედე და მოსავალი მოგივა. ხუთი ადამიანი ვართ, სამი ოჯახი ვართ. ორი ოჯახი ორ-ორი არიან, ერთი მე ვარ მართალი. 8-წლიანი სკოლა იყო დახურეს აქ. ამ ბავშვებს თავშობლები დაყვნენ ქალაქებში დევიდნენ. ანუ დევიდა და დევიდა საქმე. ყველა თავის დირექტორ, ყველა თავის გონება. ვის როგორ უნდა ისე არის. ცივზამთარში ყოფნა დამჯობინებს იქ. ქალაქში ასფალტის წეირნობაზე. ალბათ იგურჩევნია. შვიდი გუნდელი იყო ჩვენ ოჯახში, мама და მისი ვაჟიშვილები. სულ ყველა მუშაობდნენ, სოფლიდან ასად არ დასულან. ჯიპები კი არ აღავდათ, იმით კი არ დადიოდნენ. ჯორები ყავდათ, წმინდა ცხოველები, იმით მიდიოდნენ, მოდიოდნენ და ყველაფერს აკეთებდნენ. შრომა 100 კილო კი არ არის. ახლა წარმოუდგენია ახალგაზრდობას, რომ როგორ დაიბიკაო ბარი, როგორ მიხედო ძროხას, როგორ მოუწველო რა მეგრე არა. ძალიან სასიამოვნოა ყველაფერს კეთება, თუ გული დგინდა. გზართულია და ზამთარს მიუვალს ხდის ძამას ხეობისთვის. ახლა აქაც გამოიტარა. სათერძეში დარჩენილ ერთადერთ ოჯახს ექიმი და წამლები ხშირად სჭირდება, თუმცა სოფელში არც საავადმყოფოა, არც ექიმი, არც ელექტროენერგია. ცოლქმარს სახელმწიფო პროგრამის ფარგლებში მზის ენერგიაზე მომუშავე სანათები მისცეს და დანამატი ელექტროენერგიის გადასახადზე დენიკი სოფელში შეყვანილი არ აქვთ. ამჟამად საქართველოში 88 მაღალმთიანი სოფელი ელექტროენერგიის გარეშეა. ინფორმაციის ძირითადი წყარო სახლში ეს რადიოა, რომელიც მხოლოდ ოთახის ერთ კუთხეში იჭერს. მივათ რომ საცხოვრებლად იყოს, მარტო ჩვენა ვართ. ასაკიანი ხალხი გარდაიცვალენ და აღარ არიან და მაინც უკეთ ახალგაზრდებს აცხოვრება. რთულია, რა თქმა უნდა, ზამთარი იცის, კაცრი უფრო, ტრანსპორტი ყველას არ აყავს რო ამოვიდნენ და აბარისი პირობებია ახლა. შუქი არა. ეს ამ შემოდგომით დაგვიყენეს მზის ენერგიები. გზა არა და რა ვიცი ახლა, იძახია რომ მაღალმთიანებს დახმარება და ჯერ არაფერს არ ამხედავთ. თუ არის რამე არც ვიცი.
პენსია, კი, მეტი არაფერი შემოსავალი არ აქვს. წამალიც ხო გინდა. პირველად რო მიიყვანე სკლეროზი რო დაემართა 200 რაღამდენისაც ერთი თვის პენსიისა, ერთ თვის წამალში. მოდი შეთამოდი. მოდი მე დაყარე. შემდგომით მომაქ ზამთრის პროდუქტი ყველაფერი. მაკარონი არ გაფუჭდება და ბრინჯი და გრეჩეხა და გერკულესი ნამდვილად ზამთარში არ გაფუჭდება. რამდენიც გინდა იყიდე და დადე და ხო მოყვარს ჩვენს კარტოფილი და რამეს არ ავყიდულობთ. ჩვენი საყუფი რა, მოყვარს ჩვენ. წვალობთ და მოყვარს და რო არ გააკეთო, რო არ მოიყვანო, არაფერი გექნება. ეხლა ისეთი დროა რო შრომობთ, არა გვაქვს. რო არ ვიშრომოთ, აი სულ არაფერი არ გვექნება. ეს სკოლა რომ დავამთავრე მაშინდელი სხვათია. თმები. აი ძალიან მიყვარს და იმიტომ ვინახა. ვეტყვი ხოლმე რომ აღარ გამოყვებოდი ცოლად შედავ. აქ არაფერი არ არის კაცო. არც სკოლა, არც ბაღი და არც სამედიცინო პუნქტი. არაფერი. არც ღუდე, გვერდინეთიც არ არის, ღუდერშია. სასტრაფო დახმარებას რო გამოიძახებ, ქარელიდან მოდის, მაგრამ ჩვენი აი უბნის ექიმი არის, ოჯახის ექიმი უბრალოდ არის ზღუდერში. ცუდ გზაზე და ზამთარში და ძალიან წვიმიანში, იქ აყალუებია გადმოსავლელი და ძალიან ცუდი გასავლელია, არ ვიცი როგორ ამოვა. თუ პატრონი არ არის და ვერ დაურეკე და ზოგს ტელეფონი შეიძლება არ აქონდეს ასაკიან ადამიანსა და ვერ დარეკა ის ადამიანი მოკვდება, მაგრამ კონდა შემთხვევა უცებ გამკდილი ცხვირდა სისხლი 8 საათი ვერ შევიწყვიტე აი სასტრაფო მოვიდა ხიდი როა იქამდე წყალი გადადიოდა გზაზე აი სანამ ექიმი ფეხით იქიდან ამ პადიონში ამოვიდა და ეს აღმართები ამოიარა ჯოხით და იმით აი გეუბნები мамаო იყო ჩემი პატრონი ხან ნაკურთხი წყალი მომას ხან ხან ჟურნალში წავიკითხე. ერთი ასაკიანი ქალი მარტო იყო სოფელში და ისე შემეცოდა მე უღლი არ აყავდა და ადამიანმა თავის თავი ბევრი ჯაფით არ ამოიჭამოსო და მეც მაგას ვიტყოდი. აი ბევრი ჯაფით ადამიანმა თავის თავი არ უნდა. მაგრამ ადამიანი თვითონ უნდა იყოს ისეთი რომ თავის თავს მიაქციოს ყურადღება რომ ბევრი არის ჯაფოს, ბევრი არის შრომოს და ალბათ ის ავადმყოფობაც მერე მაგიდან მოდის რა. ესეც ზამასხეობაა სოფელი გვერძინეთი. აქ ბაღის ასაკის მხოლოდ ორი ბავშვია, თუმცა ეს რაოდენობა ძალიან ცოტა აღმოჩნდა სახელმწიფოსთვის ბაღის გასახსნელად. გაეროს განვითარების ფონდის კვლევის მიხედვით რეგიონებში სკოლებთან შედარებით უფრო მნიშვნელოვანი პრობლემა ბაღების სიმცირეა. ბაღები კი აღიარებულია არა მხოლოდ როგორც სკოლამდელი აღზრდის მექანიზმი, არამედ ადგილი, სადაც ბავშვებს ხელი მიუწვდებათ საკვებზე. ოთხი სული ვართ. ორი შვილი ყავს. ორი ჩვენ ვართ სულქმარი. სოციალურ დახმარებას კი ვიღებთ. 4 წელია, 5. სტატუსიც გვაქვს მთისა მიღებული, მაგრამ ვიხდით შუქის ის გვაქვს გადასახადი. სხვა რაფერი არ გვაქვს ისეთი. ნახევარი, აი თუ დავწვით 10 ლარი, ვიხდით 5 ლარს. ბავში უნდა გვეყოს ახლა 240 ლარი, რა ეს არის, რომ 240 ლარი გეყოს ოჯახში ადამიანს. არაფერში. ბაღი არ გვაქვს, მოვითხოვეთ ბაღი. არ არისო პატარები უნდა იყვნენო, არ გაკეთეს, არ შეიძლებაო. სკოლაც ბავშვები არ ყავს, სკოლა კი არის, მაგრამ არ ყავს ბავშვები ახლა. წავიდნენ ყველა ახალგაზრდები მიდიან, არ არის ესეთი
შემოსავალი ხალხს არ ყოფნის და უფრო სადაც ნახეს იქ წავიდნენ. ისეთი რა უნდა მოვითხოვოთ ახლა სხვა რას მოგვიტანებიან რომ მოვითხოვოთ. სოფელში კი ყველაფერი გჭირდება, რა გჭირდება. მაგრამ ვინ არის, არ არის მაინო. მოსახლეობა ბევრიო და ახლა უნდა შეუქნა პირობა მოსახლეობასაც რომ მოვიდნენ, ხო? წავიდე სად წავიდ. რა ვიცი, მაგის საშუალებაც არ გვაქვს რომ წავიდეთ სადმე. ხარი წახვიდეთ. წავიდოდით, არ გავა რა სად რა გავაკეთოთ აბა. მაღალმთაში მარტო ცხოვრების მთელი სიმძიმე მიხა პაპას ამბავმა გვიჩვენა. ის პირაქეთა ხევსურეთში გორშეღბის ხეობის ერთადერთი მუდმივი მცხოვრებია. ნოემბრიდან მაისამდე 6 თვე ხმის გამცემი არ ყავს. 76 წლის მიხა არაბულის მარტოობის 30 წელი წელს ძალიან მძიმე აღმოჩნდა. მის გადარჩენაში, ისევე როგორც მანამდე მოვლაში, დიდი წვლილი მთის ამბებმა შეიტანა. პორტალმა, რომელმაც ყველასგან დავიწყებული მთა და იქ დარჩენილი მარტოკაცები გაიხსენა. მთის ამბების მიზანი სწორედ არის ის, რომ ჩვენ მოგვაქვს ამბები მთიდან და ჩვენ არამხოლოდ მოგვაქვს ამბები მთიდან, არამედ ვცდილობთ, რომ მერე იმ ამბებში აღწერილი პრობლემების გადაწყვეტაში მივიღოთ მონაწილეობა. მიხა პაპას რომ გაუჭირდა, ეს გავიგეთ შუამავლის მეშვეობით. 20 წლის განმავლობაში ცხოვრობდა მიწაში გამოთხრილ მიწურში. სწორედ ამ წლების დამსახურებაა ის, რომ მას ჯანმრთელობა აქვს შერყეული. გასულ წელს, როდესაც ჩვენ ეს ამბავი გავაშუქეთ, გადავწყვიტეთ, რომ მისთვის აგუშენებინა თბილი ქოხი. საბოლოოდ ჩვენ შევაგროვეთ დაახლოებით 15,000 ლარი. შევიძინეთ სხვადასხვა მასალები და ძალიან სწრაფად, ვიდრე დაზამთრდებოდა და გზა ჩაიკეტებოდა მიხა პაპას სოფლამდე, ზეისტეჩომდე მისასვლელი გზა, ჩვენ მოვახერხეთ, რომ ის დაგვებინავებინა თბილად. სამცხეოდ იქ დღემდე არ არის გამართული სატელეფონო კავშირი, არ არის ელექტროენერგია, ამიტომ მთელი ზამთრის განმავლობაში ჩვენ არ უცოდოთ მიხა პაპა რა შვებოდა. და აი მოგვიანებით უკვე გავიგეთ, რომ ის იყო ავად და მოახერხეთ მისი სასწრო პოლიციის დახმარებით მოახერხეთ მისი ჩამოყვანა დღეს კლინიკაში, სადაც მას უწევენ უკვე სამედიცინო დახმარებას. არ ჩუქი არაფერს უღარაფერს გათიშული ყო რა შენო მემძური რო ტელეფონზე არ დამირეკებ როგორ დაგირეკებ და ტელეფონი არ მუშაობს ტელევიზორი არ მუშაობს მე ისე ვინერვებული ამ ზამთა რომ მოკლე და აი სისხლი მქონდა მოწამლული ამ მთლიანად. მაგრამ მთის ამბების ჩართულობა შესაძლებელია მიხა პაპა ცოცხალი აღარ ყოფილიყო. მთის ამბების დამფუძნებელი ამბობს, რომ მთავრობის ყურადღება განსაკუთრებით საზღვრისპირა სოფლებში მცხოვრებლებს აკლიათ. მთა იცლება, მთის კანონი კი ამ პროცესს ვერ აჩერებს. მთავრობის მიერ განხორციელებული რეფორმის მიხედვით მაღალმთიან დასახლებაში მუდმივად მცხოვრებ პირს კანონით ეძლევა დანამატი სახელმწიფო პენსიაზე, სოციალურ პაკეტზე, ფულადი დახმარება შვილის შეძენის შემთხვევაში, სახელფასო დანამატი მასწავლებლებს, მწვრთნელებს, ექიმებს და ექთნებს, მოხმარებული ელექტროენერგიის თანადაფინანსება. გათვალისწინებულია დასაქმებული და მეწარმეთა ფიზიკური პირების გათავისუფლება საშემოსავლო გადასახადიდან და მაღალმთიანი დასახლების ტერიტორიაზე არსებული მიწის მესაკუთრეთა ქონების გადასახადისაგან გათავისუფლება. თის კანონმა ნამდვილ მთაში მცხოვრებ ადამიანებს, თუ კი ადამიანი არ არის პენსიონერი, ან არ მუშაობს მასწავლებლად, არაფერიც არ მოუტანა. ჩვენ ბევრი გვაქვს ისეთი სოფელი, სადაც არ ფუნქციონირებს არც ერთი საწარმო, მთელი რიგი საგადასახადო შეღავათების დაწესების მიუხედავად. საგადასახადო შეღავათებს რომ აწესებ, რომ თაში ბიზნესი განავითარო, იმას ჭირდება შუქიც, ტელეფონიც და მინიმუმ გზა. და არც ერთი როცა არ გაქვს თაში რომელი ბიზნესი წავა. განსაკუთრებით ხაზი მინდა გაუსვა, რომ ჩვენ ბოლო პერიოდში ჰქონდა რამდენიმე რეპორტაჟი, როდესაც თაში საზღვრისპირა რეგიონებში უკან დაბრუნებული ახალგაზრდები გადავიღეთ. ეს ადამიანები, რომლებიც თბილისიდან უმეტესად დაბრუნდნენ თაში და იქ ცდილობენ რომ დამაგრდნენ და ფეხი მოიკიდონ, მიწის ნაკვეთებსაც კი ვერ ირეგისტრირებენ, იმიტომ რომ თაში მიწის რეფორმა არ არის ჩატარებული და საკუთრების რეგისტრაცია არის სერიოზული პრობლემებთან დაკავშირებული. მიხა არაბული ახლა დუშეთის საავადმყოფოში მკურნალობას გადის. გამოკეთებისთანავე ის ისევ გორშეღმის ხეობაში დაბრუნებას აპირებს. კითხეთ, იქ მარტო მყოფს ყველაზე მეტად რა აკლია? უმძიმესი დიაგნოზით მწოლიარე გვპასუხობს, რომ წიგნები. დავით გურამიშვილისაი, შოთა რუსთაველისაი და ვაჟა ფშაველაისაი.